საქართველოში ბავშვთა პირველი ჰოსპისის მშენებლობის დაწყებასთან დაკავშირებით პრეზიდენტმა და პირველმა ლედი მიღება გამართეს. გიორგი მარგულაშვილმა ღონისძიებაზე შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით მიმართა და პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. სოციალური პროექტის ინიციატორი ფონდი ღია საზოგადოება საქართველოა, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდი, ასევე სამედიცინო კორპორაცია ევექსი და ინდივიდუალური დონორები აფინანსებენ. ჩვენ გავერთიანდით ძალიან ჰუმანური, სათუთი ძიმე თემის ირგვლივაც. შეგვიძლია გავერთიანდეთ იმისთვის, რომ ვიყოთ უბრალოდ მობიერი, ვიყოთ ზრუნველი, ვიყოთ ერთმანეთისთვის შემსუბუქების მიმცემი ადამიანები სოფლიოში. ცდილობა, რომ ბავშვებისთვის ეს ჰოსპისი იყოს მაქსიმალურად კომფორტული, მაქსიმალურად სასიამოვნო და მათ ქონდეთ გართობის და მხიარულების საშუალება. ამიტომაც ხდება ხოლმე, რომ ბავშვთა ჰოსპისი არ უკავშირდება მოზრდილთა ჰოსპისს. ჩვენ ყველას ერთად გვინდა, რომ სწორედ ამდაგვარი ჰოსპისი ავაშენოთ. საინტერესო იდეა უკვე განხორციელებას იწყებს დღეს და ეს განხორციელება ხდება საკმაოდ უპრეცედენტოდ. ამას ჩართულია საქართველოს მთავრობა, ჩართულია კერძო ბიზნესი, არასამთავრობო სექტორი და რასთავარია ძალიან ბევრი ფიზიკური პირი. დარწმუნებულია, რომ ერთ წელიწადში ჩვენ უკვე შევძლებთ ჰოსპისის გახსნას.